ხსმენია რაიმე იმ საგვარეულო სალოცავზე, რომელიც 900 წლის განმავლობაში მედიცინისა და ფარმაციის დიდებულ აკვანს წარმოადგენდა. რით იყო გამოწვეული გასულ მე-20 საუკუნეში კავთურის ხეობის ბოტანიკური კვლევა და რა შეიძლება აკავშირებდეს მაღალაძეთა გვარს ტაუელ დიდებულ ზაზა ფანასკერტელის სამედიცინო წიგნ კარაბადინთან. მე გიორგი თავაძე დაკარგულის ძიებაში თქვენთან ერთად შევეცდები გავაცოცხლო მაღალაანთ კომპლექსის ისტორია და წარსული. წავედით. მოგესალმებით, ვინ ჩვენ სიუჟეტებს თვალს ადევნებთ, გემახსოვრებათ, რომ წინა სერიაში გიჩვენეთ იკვის წმინდა გიორგის ტაძარი. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ეს სიუჟეტი უკვე ნანახი გაქვთ, ჩვენ ახლაც აქ ვიმყოფებით, მე გოგა და ზაზა და მივდივართ კიდევ ერთი საინტერესო ადგილისკენ, რომელიც ისევ და ისევ არის კასპის მუნიციპალიტეტში, ხოლო რას გაჩვენებთ და რა ტიპის ძეგლი იქნება, ამას ჯერჯერობით საიდუმლოდ დავტოვებთ. გოგამ უკეთესი გზა აღმოაჩინა, ამაზე უკვე თვითონ გოგა მოგვიყვება, როგორ წავალთ აქედან. კი ბატონო, სანამდეც აქ მოვიდოდით, იყო პატარ-პატარა რთული გზები, თუმცა ამჯერად ეხლა აქედან დავეშვებით რკონის ხეობაში, არის აქედან ამ ადგილიდან ზუსტად როგორც მინიშნებები ვეუბნება, სადღაც 2 კილომეტრში და 7 წყნარი ნორმალური გზა არის ამანქანო. მივართ მშვიდობით, ლამაზად ჩვენ დანიშნულების ადგილამდე და დანარჩენს შემოგთავაზებთ მომავალ. კი ბატონო, ესე იგი რკონის გავლით აღმოჩნდებით ჩვენ მდინარე კავთურის ნაპირებთან, სადაც გველოდება ის ძეგლი, რაც ამ ხალხს უნდა უჩვენოთ. წავედით. ახლა ვკვეთავთ ზუსტად იმ მდინარეს, რომლის ხეობაშიც ვიმყოფებოდით და მოვილოცეთ წმინდა გიორგი. ეს არის მდინარე შაბწყალა. მდინარე თეძმის ერთ-ერთი შენაკადი. თუ არ ვცდები მარჯვენა, ხო, მარჯვენა შენაკადი. და ახლა რომელ ძეგლთანაც ჩვენ მივდივართ, ისევ კასპის მუნიციპალიტეტშია, ერთ-ერთ საკმაოდ ძლიერ ფეოდალურ ოჯახს ეკუთვნოდა ის კომპლექსი ახლა, რასაც ჩვენ გადავიღებთ, მე დროდადრო გეტყვით, რა თქმა უნდა, რომელ გვარსაც უკავშირდებოდა და თვითონ ამ ძეგლამდე ხა, რასაც გადავიღებ, ძალიან კარგი გზა მიდის. უბრალოდ ჩვენი მთელი ოფროუდი და ესე ვთქვათ, საექსპედიციო უგზოობა იქნება, სანამ გამოვალთ ამ შაბწყალას ხეობიდან და შემდეგ სანამ რკონამდე ჩავალთ და რკონიდან უკვე რო გავალთ, მე უკვე ასფალტზე ვდგებით და არავითარი დაბკოლება და სირთულეები, უშუალოდ თავარი გზის გვერდზია ჩვენი დღევანდელი სიუჟეტის თავარი ობიექტი. მანამდე კი გიჩვენებთ რა გზას გავივლით იმისთვის, რომ ერთი ისტორიული ხეობიდან მეორე ისტორიულ ხეობაში აღმოჩნდეთ. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი მარშრუტი ისევ ხეობაში ტყის გავლით მიემართება, გზის საფარს, რომელზეც ახლა მოძრაობთ, ნამდვილად ვერაფერს დაუწუნებთ. შეიძლება ითქვას, ასეთი გარემოსთვის ზედმეტად მოწესრიგებულიც გია. არადა პირადად მე მქონდა ინფორმაცია, რომლის თანახმადაც მდინარე შაბწყალას გაღმა ნაპირზე გზა ბევრად ცუდ მდგომარეობაში უნდა ყოფილიყო. თუმცა როგორც თავადაც ხედავთ, რეალობა სულ სხვაგვარია. ესე იგი, არ შეიძლება იმ გზას შევადაროთ, ახლა ეს მარშრუტი, რომელი მარშრუტითაც გავდივართ ჩვენ ხეობიდან, რომ შევადაროთ იმ გზას, რაც ავიარეთ იკვის წმინდა გიორგის მონასტრამდე. არადა მქონდა ეს გზა, მე მაშინაც მქონდა მოკლეული, სხვათა შორის, როდესაც პირველად ვერ ამოვედი, რომ ცდელობა მქონდა რამოდენიმე თვის უკან და მაშინ ერთი-ორმა მითხრა, ვინც აქეთ იყო ადრე ბოლოს ნამყოფი, რომ ნუ ეს ამ გზაზე რომ უფრო კატასტროფა მიდიოდა და აი ზე იდეალური გზაა ხალხო, აი ვერ აგიხსნით, ვერ აგიღწერთ იმდენად, აი რომ შევადაროთ, ლამის ავტობანია იმასთან შედარებით რა. აი ახლა გავდივართ უკვე ნელ-ნელა დასახლებულ პუნქტში, თუ არ ვცდები, კი? ასე რომ ჩემო მეგობრებო, ვინც ნახეთ იკვის წმინდა გიორგის ტაძარზე ისტორიული სიუჟეტი და მოიხიბლით და სურვილი გაქვთ მისი მოვლოცვის და მონახულების, ახლა მთლად სედანით და რა ქვია ქალაქის მანქანით ვერ ამოხვალთ, მაგრამ ოდნავ მაღალი ავტომობილით, რომელსაც აქ ეგრეთ წოდებული ბჭყალებში ჯიპის მონაცემები, შეგიძლიათ რკონის მხრიდან ამოხვიდეთ სულ თავისუფლად. ახლა სასურველი არ არის უამინდობისას, მაგალითად ძლიერი წვიმის დროს, ნალექის დროს, მაინც და მაინც ნუ წამოხვალთ, მაგრამ მშრალ ამინდში უპრობლემოდ ოდნავ მაღალი ავტომობილითაც ამოუყვებით და არ მოგიწევთ ჩვენაირად მეორე მხრიდან
ეგრეთ წოდებული ტყის ჯუნგლების გაკაფვა მანქანების წყალობით. აი ვინც ნახეთ და მეთანხმებით იქ როგორ კაფავდით მანქანებით ხეებს და ვისაც არ გაქვთ ნანახი და გაინტერესებთ, შეგიძლიათ უყუროთ ჩვენ YouTube არხზე. ეგი ბევრმა თქვენთაგანმა ვინც თვალსადევნებთ იცით და ვინც არა გეტყვით რომ აი ისედაც არის ჩემი YouTube არხზე ჩემი პირველი პროექტი დაკარგული დიდებული მესხეთი 55 სერია მაგადაღებული და იქ იყო ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ჩემთვის და გამორჩეული ადგილია შორეთის მონასტერი. და მდებარეობს ოთის ხეობაში შედიხარ და ადიხარ, მაღლა და ეხლა იკვის წმინდა გიორგიც რომ მოვიარეთ ზუსტად პირდაპირ იკვის წმინდა გიორგის საულცავს უყურებს, როგორც შორეთის მონასტერს ესეთი კლდოვანი მთა, რომელიც აი ნაძვით არის შემოსილი და ფოთლოვანით და მსგავსებაა სასწაული. ამასობაში ჩვენ შემოვედით მდინარე კავთურის ხეობაშიც, გავიარეთ სოფელი წინარეხი და ზუსტად წინარეხიდან რამოდენიმე კილომეტრში მდებარეობს ის ისტორიული ძეგლი, რომელიც ჩვენ უნდა მოვინახულოთ, გადავიღოთ და გიჩვენოთ დღევანდელ სიუჟეტად. მისი სახელია მაღალაანთ ეკლესია. თუ რატომ ქვია ეს სახელი და რა წარსული აქვს ამას, რა თქმა უნდა, დეტალებში გეტყვით, მანამდე კი გეტყვით იმას, რომ ამ კომპლექსში რამოდენიმე ხუროთმოძღვრული ძეგლი ერთიანდება, მაგალითად კოშკი, არის ასევე სამრეკლო, ტაძარი და კიდევ ბევრი რამოდენიმე სხვადასხვა ფუნქციის შენობა ნაგებობა. ამას ყველაფერს თქვენ დეტალურად ნახავთ და მოისმენთ. მანამდე კი ჩვენ ჯგუფში იმას გეტყვით, რომ ყველა ჩვენი ფუნქცია გვაქვს გადანაწილებული. აგერ ზაზა დრონის ოპერატორია და ასევე ხელის კამერითაც ითავსებს ოპერატორობას. გოგა ყველაზე გამოცდილი, ასე ვთქვათ, უგზოობის სპეციალისტი და მძღოლი გახლავთ ჩვენს ექსპედიციაში. მე ისტორიული საკითხები და მხარემაბარია. ამას გარდა გოგა ხოლმე კულინარიულ ესე ვთქვათ ღონისძიებებსაც თავის თავზე იღებს და ვინაიდან რადგანაც ახლა მთელი დღეა თბილისიდან გამოსულები ვართ, ზუსტად დღეს გადავიღეთ იკვის წმინდა გიორგის, რომელიც თქვენ უკვე ნანახი გაქვთ, ასევე დღეს ვიღებთ მაღალაანთ ეკლესიასაც, რასაც დღევანდელ სიუჟეტში ნახავთ. ლუკმა არ გაგვიტეხავს ესე რომ ვთქვათ და დრო რო აღარ დავკარგოთ, ეხლა საღამოვდება, მე და ზაზა გადავიღებთ და მოვამზადებთ სიუჟეტს მაღალაანთ ეკლესიაზე, ხოლო ბატონ გოგას დავაბინავებთ მდინარე კავთურას ნაპირთან, კარგ ადგილზე, სადაც დაანთებს კოცონს საპიკნიკე ადგილზე და იზრუნებს ჩვენი ჯგუფის დაპურებაზე. ეხლა მივიყვანთ გოგას იქ, გაჩვენებთ იმ ადგილსაც, შემდეგ მე და ზაზა მოვადგებით უკვე მაღალაანთ კომპლექსს და შევუდგებით საქმეს და წინ თქვენ გელოდებათ რა თქმა უნდა ისტორიული სიუჟეტი. ზეგი, აქ დავტოვებთ გოგა ბატონს. საპიკნიკე ადგილია დაბლა იმ მდინარე კავთურა ჩამოდის, გაჩვენებთ ახლა. სხვებიც არიან ჩვენს გარდა. გაუმარჯოს. გადავაცილეთ გოგა ბატონი მდინარის მეორე ნაპირზე. იქ ის შეუდგება სამზადის, ჩვენ კი მე და ზაზა გავეშურებით მაღალაანთ კომპლექსისკენ, იგივე მაღალაანთ ეკლესიისკენ და თქვენ წინ გელოდებათ რა თქმა უნდა ისტორიული ნაწილი. წავედით. საქართველოს მატერიალური და სულიერი კულტურის ისტორიაში განსაკუთრებული ადგილი უკავია შუა საუკუნეების საეკლესიო და თავდაცვით ნაგებობებს, რომელთა შორის კომპლექსური ხასიათითა და მრავალმხრივი ფუნქციური დანიშნულებით გამოირჩევა შიდა ქართლში, კასპის რაიონში, მდინარე კავთურის ხეობაში მდებარე მაღალაანთ კომპლექსი. დარბაზული სტილის ერთნავიანი ეკლესია, კოშკი, სამრეკლო, საძვალე და ამ ყველაფერზე გარს შემოვლებული გალავანი ეს იმ ქართული ხუროთმოძღვრების ნიმუშთა ერთობლიობაა, რომელიც სოფელ წინარეხიდან რამოდენიმე კილომეტრის მოშორებით მდებარეობს. აღნიშნული ნაგებობები მჭიდროდ დაკავშირებულია იმ ფეოდალურ გვართან, რომელიც ჟღერს როგორც მაღალაძე ან მაღალაშვილი. იმისათვის, რომ ჩვენი დღევანდელი სიუჟეტის მთავარი ობიექტის შესახებ სრული წარმოდგენა შეგვექმნას, საჭიროა საუკუნეებით უკან მონარქიულ საქართველოში გადავინაცვლოთ.
მდინარე კავთურის მარცხენა ნაპირზე. ესე იგი ზუსტად იმ ადგილზე, სადაც ახლა მე ვიმყოფები, პირველი აღმშენებლობითი სამუშაოები ივანიძეთა გვარიშვილებს უწარმოებიათ. მე-12 საუკუნეში ისინი წარმოადგენდნენ აქ გაბატონებულ ფეოდალებს და შესაბამისად დარბაზული სტილის ტაძარიც მათ საკუთარი სულის საცხონებლად უნდა აეგოთ. მაღალაძეთა ოჯახი წინარეხის მიდამოებში და ზოგადად კავთურის ხეობაში ჩნდება მე-14 ბოლოსა და მე-15 საუკუნის დასაწყისიდან. თუ გვიანი შუა საუკუნეების დროინდელ სიგელ გუჯარებს გადავხედავთ, რომელთაც საბედნიეროდ ჩვენამდე მოაღწიეს, ამოვიკითხავთ, რომ ერთიანი საქართველოს მეფის გიორგი მეშვიდეს გადაწყვეტილებით უმკვიდროდ დარჩენილ ივანიას ძის, ესე იგი ივანიძის მამულზე, დიმიტრი და გიორგი მაღალაძენი დაუსახლებიათ. ალექსანდრე პირველი დიდის დროს კი მაღალაძეთა გვარის შვილები არა მხოლოდ ივანიძეთა მამულის პატრონებად გვევლინებიან, არამედ მცხეთის უძველესი საყდრის სვეტიცხოვლის ქადაგებად. აქვე გეტყვით იმასაც, რომ გარდა ქადაგის პოზიციისა მაღალაძეთა გვარიშვილებს მცხეთის საკათალიკოსოს კარზე მოყოლებული მე-15 საუკუნიდან მე-18-ის ბოლომდე ეკავათ როგორც სახლთუხუცესის, ასევე მდივან წიგნობრის თანამდებობაც. ისტორიული და პალეოგრაფიული წყაროების მიხედვით კი მაღალაძეთა საგვარეულო დასავლეთ საქართველოდან, კერძოდ იმერეთიდან უნდა გადმოსულიყო შიდა ქართლში. მაღალაანთ კოშკები ან მაღალაანთ ეკლესია. ასე უწოდებენ დღევანდელობაში იმ ადგილს, სადაც ჯერ კიდევ მე-12 საუკუნეში ივანიძეთა, ხოლო მე-15-ის ბოლოდან მე-19-ის დასაწყისამდე მაღალაძეთა რეზიდენცია არსებობდა. გარდა ამისა, ძველ ფეოდალურ ხელნაწერებში აქაურობას ასევე მოიხსენიებენ ბეთლემის მონასტრის, ქადაგის ან საქადაგო მონასტრის სახელითაც. ქრისტიანული კომპლექსის მთავარი, დარბაზული სტილის სამლოცველო, რომელსაც თქვენ ახლა კადრში ხედავთ. როგორც უკვე გითხარით, ჯერ კიდევ მე-12 საუკუნეში ივანიძეთა ფეოდალური ოჯახის მეუხებით უნდა აგებულიყო. მოგვიანებით კი, როდესაც მაღალაძეებმა ქართლის სამეფოში ძლიერების ზენიტს მიაღწიეს, მე-17 საუკუნის მეორე ნახევრისათვის ტაძარი ხელახლა აღუშენებია ნიკოლოზ მაღალაძეს, რომელიც ასევე წარმოადგენდა მცხეთის ქადაგს. ნიკოლოზ ქადაგმან მაღალაძემ იწყო შენებად მეორედ წმიდისა ტაძრისა ყოვლადწმიდისა დიდებულისა, მისი დედის ელენეს შესანდობლად და მამის მოსახსენებლად. ასევე გეტყვით, რომ სწორედ ამ პერიოდის გარკვეულ საბუთებში ეს ქრისტიანული კომპლექსი ჩაწერილია როგორც ქადაგის, იგივე საქადაგო მონასტრის სახელით. ტაძრის მეორედ მაშენებლის ნიკოლოზის მამას წარმოადგენდა პაპუა მაღალაძე. თქვენ ახლა კადრში ხედავთ კოშკს, რომელიც თავდაპირველად სამრეკლოს ფუნქციას ითავსებდა. ხოლო ზემოთ ხსენებული პაპუას მიერ კი 1691 წლისათვის ის გადაკეთდა ეკვდერად, ესე იგი საგვარეულო საძვალედ. ასევე პაპუას უკავშირდება კომპლექსიდან 300 მეტრით მოშორებით მდგომი თავდაცვითი ფუნქციის მქონე ნაგებობაც. ის 1679 წელს უშუალოდ პაპუას ბრძანებით აუგიათ და ამიტომაც მას პაპუა მაღალაძის კოშკის სახელითაც მოიხსენიებენ. ამ უკანასკნელიდან კი რამოდენიმე ათეული მეტრის მოშორებით. ტყეში ჩაკარგულია ნასახლარი, რომელიც წინა დამხარის ბატონთა, ესე იგი მაღალაძეთა განსახლების არეალს წარმოადგენდა. იქიდან გამომდინარე, რომ როგორც თავდაცვით ნაგებობასთან, ასევე ნასოფლართან, მისასვლელ გზაზე ველურ მცენარეებს აქვს გადავლილი და ასევე აქაურობა რეპტილიებით სავსეა, მათი უშუალოდ ახლოდან გადაღება ვერ შევძელით. მაგრამ გიამბობთ იმ მნიშვნელოვან აღმოჩენაზე, რომელსაც გასულ მე-20 საუკუნეში აქ მომუშავე მეცნიერებმა მიაკვლიეს. ექსპედიციისას აღმოჩენილი იქნა ეგრეთ წოდებული ქვის თახჩები, რომელიც განვითარებულ და გვიან შუა საუკუნეებში წარმოადგენდა წამლების შესანახ სათავსოებს. თავისუფლად შეგვიძლია ვთქვათ, რომ აქ იყო ფეოდალური ეპოქის აფთიაქი. 1977-1991 წლებში უშუალოდ მაღალაანთ ეკლესიის, ესე იგი ბეთლემის ღვთისმშობლის მონასტრის ტერიტორიაზე ჩატარდა არქეოლოგიური სამუშაოები, რა დროსაც 500-მდე თახჩა აფთიაქის კედლის ნანგრევი იქნა აღმოჩენილი. ამას გარდა მაღალაძეების ეკვდერის კედლის ფერწერაში ჯერ კიდევ გასულ საუკუნეში წმინდანის ვედრების კომპოზიციასთან კარგად განირჩეოდა მედიცინის ემბლემა, დახვეული გველი და ადამიანთა ფათერაკისგან დამცველი ავგაროზის ასტრალური სიმბოლური გამოსახულება 7 ცხვარი. გასულ მე-20 საუკუნეში, როგორც მაღალაძეთა ქრისტიანული სავანის ტერიტორიაზე, ასევე მის მიმდებარედ, არქეოლოგიური სამუშაოების წარმოება გამოწვეული იყო იმ ხელნაწერ დოკუმენტთა გამო, სადაც პირდაპირ თუ ირიბად მაღალაძეთა გვარიშვილები დაკავშირებულნი იყვნენ სამედიცინო ფარმაცევტულ საქმიანობასთან. თქვენ მაღალაძეთა, მღვდელსა მახარებელსა და თქვენთა შვილთა, მოგეცით ქვათახევის სასაფლაო მისითა ბოსტნითა და წალკოტითა. თქვენ მოისმინეთ ნაწყვეტი 1470 წელს დავით კათალიკოზის მიერ გაცემული წყალობის სიგელიდან, რომლის ადრესატსაც მახარებელი მაღალაძე წარმოადგენდა.
ამ ტექსტის ანალიზის საფუძველზე თავდაპირველად გამოითქვა მოსაზრება, რომ სიტყვა წალკოც მიღმა შესაძლოა იგულისხმებოდეს ადგილი, სადაც სამკურნალო მცენარეები ხარობდნენ. მე-20 საუკუნის მეორე ნახევარში ამ საკითხზე მომუშავე ქართველმა მეცნიერებმა დოცენტ ზურაბ შენგელაიას ხელმძღვანელობით აწარმოეს ბოტანიკურ ფარმაკოლოგიური კვლევა ქვათახევის, წინარეხის, მაღალაანთეკლესიისა და მდინარე კავთურის ნაპირებზე. კვლევა ძიების შედეგად მიკვლეულ იქნა მართალია გაველურებული სახით, მაგრამ არაერთი სამკურნალო მცენარე. ამ ყველაფერს დამატებული არსებობს კიდევ ერთი მე-15 საუკუნის 70-80-იან წლებში შექმნილი სამედიცინო შინაარსის მქონე ხელნაწერი სახელწოდებით სამკურნალო წიგნი კარაბადინი, რომლის ავტორიც არის ზაზა ფანასკერტელი. ეს ნაშრომი ჩვენთვის საყურადღებოა იმ კუთხით, რომ მასში მოხსენიებულია მახარებელ ოქროპირის ძე მაღალაძე, როგორც მჩხრეკალი და მშრომელი. ესე იგი პირი, რომელიც უშუალოდ მონაწილეობას იღებდა ხელნაწერის მომზადებაში. ქრისტე, შეიწყალე მჩხრეკალი ამისა, უღირსი მახარებელი, ამინ, და მშრომლისა მახარებლისათვის შენდობა იყავ. ახლა რომ დავაჯამოთ ყველა ზემოთ ჩამოთვლილი მოცემულობა, გადაჭრით შეგვიძლია ვთქვათ, რომ მაღალაძეები, როგორც წარჩინებული ფეოდალები, წინარეხისა და მდინარე კავთურას მიმდებარე ტერიტორიის მფლობელები, წარმოადგენდნენ როგორც მცხეთის საკათალიკოსოს კარის მოხელეებსა და სასულიერო პირებს, ასევე მედიცინის მუშაკებსაც. თავის მხრივ ბეთლემის მონასტერი, იგივე მაღალაანთ ქრისტიანული კომპლექსი კი საეკლესიო სამედიცინო კულტურის დაახლოებით ისეთივე კერას წარმოადგენდა, როგორსაც მესხეთის განთქმული ციხე ქალაქ მონასტრის, ვარძიის თახჩებიანი წამლის საფთიაქი. თუ ათვლას მაღალაძეთა კავთურის ხეობაში გამოჩენიდან დავიწყებთ 600 წელი გამოდის. ხოლო თუ გავითვალისწინებთ იმ ფაქტს, რომ აქ მათ მოსვლამდე წალკოტი, ესე იგი სამკურნალო მცენარეებისათვის განკუთვნილი ბაღი ჯერ კიდევ მე-12 საუკუნეში ივანიძეთა გვარს გაუშენებია, მაშინ აქაურობა სულ მცირე 900 წლის წინანდელი საეკლესიო სამედიცინო კერა გამოდის, სადაც ფარმაცია უმაღლეს დონეზე იყო განვითარებული. გარდა ისტორიული ფაქტებისა მაღალაანთ ეკლესიის შესახებ, რომელიც ფეოდალურ საქართველოში შექმნილი სამართლებრივი დოკუმენტთა წყალობით იქნა ჩვენამდე მოსული, კიდევ არსებობს თქმულებები და ლეგენდები, რაც ხალხურმა ზეპირსიტყვიერებამ შემოინახა. ერთ-ერთი ასეთი თქმულების თანახმად თრიალეთის მთებიდან, რომელნიც ახლოს არიან კავთურის ხეობასთან, ფარულად მილი მოდიოდა მაღალაანთ ეკლესიაში. გადმოცემის მიხედვით, მტრის შემოსევის დროს თავშესაფრად ქცეულ მაღალაანთ კომპლექსს წყემსები რძით სწორედ ამ მილის საშუალებით ამარაგებდნენ. გარდა ამისა არსებობს თქმულება იმის თაობაზე, რომ დარბაზული ტაძრის ქვეშ, სპეციალურად მოწყობილ სამალავში დიდი საგანძური ინახებოდა. ოქროსა და ძვირფასეულობის მაძიებლებს კი, რომელნიც გრძელ და უჰაერო გვირაბს მიუყვებოდნენ, სანთელი უქრებოდათ, რაც ბოროტის სულის ოინად მიაჩნდათ და შიშით უკან ბრუნდებოდნენ. ერთხელ ვიღაც გაბედულ კაცს ბოლომდე ჩასვლა მოუხერხებია და საგანძურით სავსე თიხის კოკა უპოვნია, რის შედეგადაც გამდიდრებულა. თუმცა ამ კაცის ბედნიერება ხანმოკლე აღმოჩენილა, რადგან ჯერ მის ცოლს დაწყებია ძილში კოშმარები, ხოლო შემდგომ თავადაც უნახავს სიზმარი, სადაც მას განძის უკან დაბრუნებას თხოვდნენ. წინააღმდეგ შემთხვევაში კი სიკვდილით ემუქრებოდნენ. ყველაფერი იმით დასრულებულა, რომ დარჩენილი განძით კაცს ტაძარი აუგია და სიმშვიდე ამ გზით მოუპოვებია. მე-20 საუკუნის პირველ ნახევარში საქართველოში დაბადებული, ეროვნებით სომეხი მკვლევარი ლეონ მელიქსეთის ძე, იგივე მელიქსეთ ბეგი, აქტიურად ეძიებდა მაღალაძეთა მოღვაწეობასა და დამსახურებებს კავთურის ხეობაში. გარდა რეალური ფაქტებისა, მელიქსეთ ბეგმა ერთ საკმაოდ საინტერესო თქმულებასაც მიაგნო, რომელიც მან ექიმ გრიგოლ მაღალაშვილისგან მოისმინა. ეს თქმულება აღწერდა, თუ როგორ აღმოჩნდნენ მაღალაძეები წინარეხის რაიონიდან ჩოჩეთში და იქცნენ მაღალაშვილებად. გრიგოლ ექიმის მონათხრობის თანახმად, მაღალაანთ ქრისტიანულ კომპლექსთან ახლოს მიწიდან გველი ამომძვრალა, რომელსაც მაღალაძეთა ოჯახის ერთ-ერთი წარმომადგენელი დაუხრჩვია. ამ ტრაგიკული შემთხვევით შეშინებული ოჯახის დანარჩენი წევრები კი იძულებულნი გამხდარან სხვაგან გადასახლებულიყვნენ. მელიქსეთ ბეგი თავის ნაშრომში წერდა, რომ შესაძლოა ამ თქმულებაში იყოს სიმართლის გარკვეული მარცვალიც, რაც ხსნის გადასახლების მიზეზს, მაგრამ მაინც ბუნდოვანი რჩება ის საკითხი, თუ რატომ იქცნენ ჩოჩეთში გადასული მაღალაძეები მაღალაშვილებად. აქვე გეტყვით, რომ ზემოთ ხსენებულ ფეოდალურ გვარის წარმოშობაზე მომუშავე მეცნიერთა აბსოლუტური უმრავლესობა მაღალაძესაც და მაღალაშვილსაც ორივეს ერთი და იგივე ფეოდალურ ოჯახად მიიჩნევს.
კავთურის ხეობაში მდგომი მაღალაანთ კომპლექსი იმაზე ბევრად მეტია, ვიდრე შუა საუკუნეების ხუროთმოძღვრული ნაგებობა. ის წარმოადგენს სულიერებისა და მეცნიერების სინთეზს, რომელიც 900 წლის განმავლობაში იცავდა ადამიანის სიცოცხლესა და ჯანმრთელობას. მე გიორგი თავაძე ვარ, ეს კი დაკარგული ზიებაა. გემშვიდობებით მომავალ ისტორიულ სიუჟეტამდე. დროებით.